ყველაფერი არც გესიზმრება და არც გელანდებათ, რადგან დღეს ნამდვილად მოვიდა სტუმრად ბატონი ნუგზარ ერგემლიძე. აპლოდისმენტები შევეგებთ. მოგესალმებით, ბატონ ნუგზარ. დაგვიძველდა სტუმრობაც. არ შეიძლება. თქვა უნდა. მაგრამ მიხარია რომ დღეს მობძანდით და ჩვენთან ხართ გადაცემაში სტუმრობაში. მეც ასევე მიხარია. როგორ ბძანდებით? მადლობ, კარგად. კარგად. როგორც ყოველთვის შესანიშნავ ფორმაში ხართ და ესე იწეღა როგორც საუბრობდით დაწყებამდე, კალენდარი, სპიდომეტრიო ხო საერთოდ არ იტყობა, მოკლედ არაფერი. ასაკთან ესე იგი ძალიან კარგად ხართ და ახალგაზრდულად რაც თავარია. მადლობა, მადლობა. შინაგანთან ხო განწყობა ეგეთია? დიახ, სულ. ძალიან კარგი. ხოცა თქვენთან ვარ ყოველთვის კარგად. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. ბატონო ნუგზარ, მაშინ დავიწყოთ. ნათქვა მიგაქვთ ბავშვობაში ვოცნებობდი გემის კაპიტანი, მსახიობი, მფრინავი, მხატვარი და ფეხბურთელი გამოსულიყავიო. მართლა ეგრეა? კი. არანაირი პრობლემა არ არის, ახლავე გამოვასწორებთ მაგას. მაშასე მეგობრებო, შეეგებეთ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია გემის კაპიტანი, მსახიობი, მფრინავი, მხატვარი, კოსმონავტი და ფეხბურთელი ბატონი ნუგზარ ერგემლიძე. და მარტივია. თავარია მონდომება. კოსმონავტობა მანდაბაიც არ ვიდოდა, ვარ ფრინავობა კარგია. ფრინავობა კარგია, კი ბატონო. და ფრინავ. ისე ამ ჩამონათვალ შორის კიდე მაქვს ერთი პროფესია. აბა. ბათუმში მყავს ერთი მეგობარი, ჩემთან შედარებით ახალგაზრდა. Change money აქვს რა, ფულის გადასახურდებელი. გასაღების დუბლიკატი უნდა გამეკეთებინა და დრო მქონდა. და შეუარე და ვზივარე ხა მასთან. მომბზანდებიან და ისო გაგვთო ფულიო რო თურქული ლირაო. ეუთხარი გვაქვს, რამდენი გნებავთ. ნუ იმან ხო. მერე მოვიდა ვიღაცა ისო. ყაზახური ფული თუ გაგვთო მეკითხება, იმან. ნუ ვერ ვწრობე, აი. და იქ არბელიან. ხო, წარმოუდგენელია იქ. ხო და ნუგზარ ერგემლიძე. რაღაცები მოკლედ გადახურდავდა კარგად, კაი ფეხზე მივედი. დილას მირეკავს, სამსახურში რატო არ მოდიხო? კარ ფეხზე იყავით რუსული და კიდე მოუნდა. ესე იგი ეგეთ შეითავსეთ ერთი დღით. ხო. არის ეგეთ შემთხვევაში. ეგეთი შემთხვევებიც არის. ისე კარგი რაღაცები ხომ ჩავამატე ახლა გამოცხადებაში ხომ მოგეწონა? რაზეც ოცნებობდი? კი, თან პოლიტიკა ამოვაკელი, პოლიტიკური წარსული ბატონო. მაგაზე არ რამეცა ახლა მე რა ვიცი მაინც. მაგაზე არ ოცნებობდი ნამდვილად. ნუ მხატვარი ნამდვილად. ბათაშორის ქუთაისში ვკეიფობდი. ქუთაისში ვკეიფობდი. მოწამეთაში. მოწამეთაში. შალიკიას ხველი რამე. ოხ, იქ სორმონში. კი ბატონო. რამე და ამერიკეს და შენი ამბავი გადაწყვეტილია 4 წელი პარლამენტში და იჯდებოდა. ვაიმე დედა. რა რეაქცია ქონდათ პირველი? გაგიხარდა თუ გეცდი? აუ გვიანი იყო. ჩაქსვალეს. არა, მე ვკითხე ჩემი მეგობარი სოსო შატპერაში. ანის უთხარი მეთქი ჩემ ცოლს და კიო და აბა დაგიმოკლივა. მაშინ, მაშინ ეგა. რო არ შემოვიდე ახლა მთელი ცხოვრება ვერ ივარგე. პოლიტიკაში, პარლამენტში უნდა შესულიყო. სამაგეროდ 20000 ლარი ვალით გამოვედი იქა. რანა ეგ რას ნიშნავს? აუ სულ დაგირეკავენ ეგრევე შეხვალ თუ არა. ჯერ შესული არ ვიყავი. თქვენ შეგიძლია 17 ხელფასი ერთად აიღოთ. სესხათ. კი ბატონო, სულ ბანკები აქვს, რომ მიდიხარ და აიღეთ რა ეს ბარათი და 8 ბარათით გამოვედი. აა, კარგი. ესე იგი, მხატვარი ნამდვილად ბრძანდებით, ბატონო. კი, კი, პროფესიით. პროფესიით, როგორც ვიცით, კავშირის წევრი ვარ. დიახ. და იმის წერალთა კავშირის წევრი ვარ და კომპოზიტორთა კავშირის წევრი არა. არ ხართ. იმიტომ რომ უნდა დაგებთავრებია საკომპოზიციო. აჰა, გასაგებია და მაგის გამო არ ხართ. და ეხა ინტერესი აღარაა, იმიტომ რომ აღარც დასასვენებელი სახლია ბორჯომში. საინტერესო დივიდენდები აღარ ახლავს ხო? კი ბატონო. თუმცა ეგ საბუთი თქვენ ნამდვილად არ გჭირდებათ, იმიტომ რომ ისედაც ყველამ ძალიან კარგად ვიცით და გვიყვარხართ თქვენი შემოქმედება და ასე რომ საჭირო არ არის დოკუმენტი. დოკუმენტი. აა, ისე როგორც ის თქვენ დახატული ნახატიც გაყიდეთ. რამდენჯერ მომაქვს? რა იყიდეთ უკეთესი ბატონო ნუგზარ? რო გაყიდეთ თქვენი ნახატი? რავი აბა, მართალი მძანდები. აა, სი. სიმართლეებსაც ვამბობ. ომარ ხაიამს რა გვინოს რო ყიდი, რას ყიდულობ უკეთესს? უკეთესს კი ბატონო. აი, ჩვენ ხანდახა სიმართლეებსაც ვამბობ. არა, არის ნახაც რო გაყიდი, სტიმული გაგრო მეორე დახატო.
კი ბატონო, რამდენი ნახატი გაქვს დაახლოებით გაყიდული? თუ არა, ეგრე არ მაქვს. მაგრამ არა ერთი იქნება. 100 მეკნება. სხვადასხვა ეპოქაში. სხვადასხვა ეპოქაში. მე 7-10 წელს ვამთავრებდი. ისე თუ საიდუმლო არ არის ვინ იყიდა და რამდენი გადაახტევინეთ ბატონ შავანათელაშვილს ამ გაქვენ ნახატ ნახატში ბატონომიზე. არა. ნუ სოსო შადმღრაშვილს საკმაოდ დიდი გალერეა აქვს ჩემი. ვა. ხო, ყოველთვის როდესაც რაღაცები ჭირდა, საღებავებს რაღაცა მიშოვიდა. ისა და ერთს მას უხატავდა, ერთს შემთხვევით. ერთმანეთს ხატავდა. ისე პირველი რა დახატეთ თუ გასულ? ეს დაბადების დღეებზე ეს ნიჭი გამომადგა. დაბადების დღეებზე. მე მაქვს ნახატი. მე გამ ნახატი, თან ნახატი ეხა კარგი საჩუქარია. აბა, ვისკის ვინიყიდა. კი, თან ნახატი ესეთია, ძალიან კარგი არის ხა, როცა ჩუქნია და კარგი გამოსავალი გიპოვით. რა დახატეთ? პირველი ნახატი თუ გახსოვთ თქვენ? კაპიტანი გემის. კაპიტანი გემის. გემზე დგას, გემი პატარა იყო, კაპიტანი დიდი. აი, ამას გავდა, აი, მომღერა. გელას გავდა? ჩვენი გელა გამოჩენილი. და დიდი ისეჭირა, ყალიონი ხელში. და გემი პატარა. გემი, იმიტომ რომ პროპორცია არ უცხო. კი, ბატონო. ბატონო. ფილოსვანებით. ფილოსვანი. ბატონო ნუგზარ, ახლა როგორც მომღერალს და როგორც მხატვარს ერთდროულად, აი მინდა გკითხოთ. თუთიყუში მარჩელო. სამღერად უკეთესია თუ დასახატად? დასახატადაც კარგია. დასახატადაც კარგია და სამღერად. მე მგონი რომ დასახატად ჯობია. არ დაგიხატავთ? როგორ არა რაღაცებმა ხა. თუთიყუშები მყავს. თუთიყუშები მყავთ. აი თუთიყუში მარჩელო თუ მყავთ დახატული. მე როგორი მყავს იცი ერთი დახატული ჩემ მეგობართან. ორი თუთიყუში ერთმანეთს ეფერება და ერთი ესეთი დიდი აკონტროლებს რა, გაბრაზებულია, არ მოწონს სიბათ ლაპარაკი. ეგეთი ნახატი როგორ ცხოვრებაში? როგორ ცხოვრებაში? ნათქვამ მიგაქვთ ასეთი რამ ცოდვილი ვარ 60-ში არ მიმიღებენო. მართლა ესეც სისულელებ თქვი? ხო რა ვიცი. ამო ვიკითხეთ ერთ-ერთი. გაჩრია რამდენი მქონდა დალეული. ახლა როგორ ფიქრობთ? არა, ეხა როგორა იცი? მე ასაკში შევდივარ, ცოდვები მაკლდება და სხვები იმდენ სკრეფენ, რომ ვიღაცა ხოლმე შეუშვა 60-ში და აი იქნები თქვენ. თან ეხლა ლეიბორისტებში ყოფნის გამო ასე ნუ გაწირავთ თავს ბატონო ნუგზარ, ეხლა უარესი ისენიც არსებობს ეხლა თქვენ კარგად. იმ დღეს გამოვედი ესე იგი გარეთ ვერაზე. დიახ. ბარნოვის ქუჩაზე. 6 საათია და ჯიპები და ვერც ერთი ვერ მიდის. ტრაფიკ, საწობია რა. საწობ, ტრაფიკი. ხო, რა კარგია თან სლები. მე დავწერე Facebook-ზე. სამუშაო დღე დამთავრდა. დაღლილი მშრომელები ჯიპები სახლებში ბრუნდებიან. კი ბატონო, ხო. მერეც უწუნებელი. არი მაგ საჭველი, აი. ბატონო ნუგზარ, თქვენ იცით ხოლმე კარგი ესეთი ხარტულები. ლონდონში ვიყავი, 4 ჯიპი ვნახე 4 დღეში. თითო დღეში. გერმანიაში ვიყავი, შვილმა მკითხა, როგორი მანქანა ყავს, ემელი მყავდა. იმ ემელმა დამღუპა სესხე ავიღებაში. გერმანიაში მოედანზე ვდგავარ და ვერც ერთი ემელი ვერ ვნახე. თქვენს გარდა. გერმანული წარე, მე არ ვიყავი მანქანა. აა, თქვენ ისე ვიტრინავით იყავით. ვიტრინავი ხო ვიყავი. მეთქი ხომ არ შეიძინეთ. არ არსებობს რომ ნახო ჯიპი. ყველას ყავს პატარა მანქანები, გოლფი, ისა რო ორადგილიანები, რო ხალხი ფიქრობს როგორ გაიოლონ ცხოვრება. ჩვენთან ყიდულობენ სამსართულიან მანქანას და სადავაყენო მეკითხებია. არა, რო ყიდულობდი მაშინ გეფიქრა, მე რაც მეკითხები, კი ბატონო. ბატონო გზა, თქვენ ხშირად გვანებივრებთ ხოლმე, სტუმრადაც რომ ხართ და ისეც როცა ხვდებით ხოლმე, რაღაცა ეს მოკლე ხარტული ისტორიები თუ რასაც ვახით, ანეკდოტები ვითხო, რაღაცა არის ხოლმე, ხომ არა გაქვთ რაიმე ისეთი ჩვენთვის ახალი? არა, მე ჩემს თავს რაც გადახდა ისგინდა თუ ზოგადად ყველამ როიცი. რაც თქვენ გაგიხარდებათ. არა, ყველამ როიცი სახეთი არა, აი თქვენ სიახლე რომ იქნება. რაღაცას ლექს გეტყვი კიდე. უფ, დიდებული ამბავი რა, როგორ არ გვინდა. ამასილად გამახსენდა და გადამიღეს და როგორ ვითვლი თუ არა. ესე იგი, დიდი ის წყალდიდობა მოხდა რა ფოჩი. თბილისში მოვდიოდი ოჯახთან ერთად და წალი შეესხახა ქვემოდან, ფორდი მყავდა და ტრამლი ორი დასვლოდა და ვეღარ მქოქავ. მაგრამ რომ ვქოქავ, ქოქო მერე აკუმულატორი დაჯდება. ეს წვიმა, ესეა. აჰა. ხო და ვურეკავ ძმაკაც ივერიაში ვიღეროდა სოლომო ფანოზეშვილი და იმ დროს ფოტში მუშაობდა და ცხოვრობდა. ხო და მიშველე მეოთხარი რაღაცა, კიდე კაი მობილურები უკვე იყო. ხო და
რა გიშველოდა? აი ესე თეატრის წინ გავარ მეთქი. ხო და აი ესე დღეში, დღეში ვარ მეთქი და მეო მეორე მხარეს გავარო შენსავით ვარ. ხო და ვიფიქრე ესე იგი წარღვნაა და დავწერე ლექსი. ისე წვიმდა ქალაქ ფოც, წყალი გასცდა კალაპოც. დაიტმორა მოედანი გვინდა ნოეს კიდობანი, რადგან გონი მოდის წარღვნა, არ თავდება ხალხის გარყვნა. უაზროა დღეს წყლის ნაყვა, წარსულს დიდი ხალხი გახვა. ფანჯრებიდან ჭრეტენ შფოთვით, იძირება ნუთუ ფოთი. ვგონებ წვიმამ გაგვაფრთხილა, ზნეობასთან ვიყოთ ფრთხილად. ეგებება აქ ზღვა რიონს, შეცვლის ვინმე გალაქტიონს. ესე იგი იმ რთულ ვითარებაში ნათელი წერტილი ლექსი დაიწერა თან ესეთი კარგი და საჭირო როტო საკითხი. ესე გერმანელი ტანკი რო დამენა ხახლა მე რა ლექსი დავწერ. აუ რა ლექსი დაწერდით ბატონო ნუგზა რა. აფსუს. კიდე გაგაცი რო მე მაქვს ჩემი ისა ეკონომიური თვლები. ო, საინტერესოა. გერმანული ტანკი ღირდა 300,000 დოიჩ მარკა. დიახ. ეს ნამდვილად ვიცი. დღევანდელი 3 მილიონი ევრო ერთი ტანკი. ერთი ტანკი. გრანატა ღირდა 2 მანეთი და 50 კაპიკი. 200 გრამი სპირტი და გერმანული ტანკი პატარავდება ეს. ხო და 3 მანეთი ამარცხებდა 3 მილიონიან ტანკს. შევარდება და ზაროდინო ზასალო დავთავრდა. დავთავრდა შენი 3 მილიონი ეკონომიკა. გერმანული ეკონომიკა ჩამოშალა 3 მანეთად. ხო. კი ბატონო, არის სხვათაშორის ვაგაში. ჭეშმარიტი და ბატონო. რა თქმა უნდა, ვიცით ეგ ფაქტებს. სხვათაშორის ეხლა აქ ერთი ადამიანია ბატონო ნუგზარ მოსული. საერთოდ არ ნანობს არაფერს და ამბობს რომ ესე იგიო ბატონ ნუგზარისო ბავშვობის მეგობარი ვარ. ჩემი ხლისაა? დიახ. ხო რა მე გაზდილი იქნება. ხო, ნუ რადგან არ ვიცი ახლა, გავარკვიოთ, მე მგონი, ჯობესია თუ არ იქნები წინააღმდეგი შემო. თუ ჩემი ტოლია, მომბზანდეს, ვიცნობ ესე იგი. და ფაქტი ასე ამბობს ყოველ შემთხვევაში, მომბზანდე თუ შეიძლება. ო! მარორიტა, მარგარიტა, თუ შენობას ვერ როგორ ხარ? გეხუთუნე, მოგესალმებათ ნუგზარ ერგებრიძის გიტარის მაკაცი ჯიმიჯაბასია მესაძე. საიღავი, ეი ვიღავი, შენ რო წამოდი ფოტიდან ჩავრჩი მე იქა. მომისვინე, ეხა. შენ ხარი? მე ვარ, ის კეფალი. ხო, გიტარის მაკაცი რას ნიშნავს? ხა ტელევიზიაში ვარ და რისის მაკაცებიც ვარ, მაგრამ ტელევიზია არ მაძლევს მაგის უფლებას. რა ის პატივცემულო ნუგზარი და რა შვები, ნუგზარიკო, შენ გეხუთუნე. ნუგზარია გამა. შეგეხსადე იგარ, დაგვიძველდა თუთი ხუში მარჩელო, სათხა. მასე უნდა დაგარვა. შეგეხო. თუთი ხუში კია ვარდები 400 წლისა. თუთი ხუში ვარდი კი ბატონო. მოიცე ხა, ბევრმა იცის თქვენი მეგობრობის შესახებ, ჯიმი? პოლ მაკარტნი ხო იცი? პოლ მაკარტნი მე და ბატონ ნუგზარიძე რას ამბობდა, იცი ესენი არიან დვაირადნოი ბრატებიო. კი ბატონო. ბატონ ლედ ზეპელინის კონცერტია ავსტრია შვეიცარი არ ვიცი, რომელშია მე და ნუგზარი ვარ. ჩასულეთ. ხოლა ბილეთი ვერ ვიშოვეთ. გესმა ნუგზარიკო, მეურე ვარო, ჩამოვიჭასე, გააკეთე ხელი პატარა ღომე და გადავასწრები. ხო გავსო. ეს იყო სასწაული. საინტერესოა როგორ დაიწყო თქვენი ისტორია. აუ, ბიჭო, ახლა მე ბაღდათიდან ვიღავი ჩამოს. მე არ მერიდა რაღაც ჩემი წარსულის და რა. ხოლა ბატონ ნუგზარიშო, წამოდი ჩემთან სახლში, რას? მე მიყვანა სახლში ახლა მომკიდა ხელი და ძალიან კარგად შეხვდით ოჯახის წევრებს. რა უთხეს, იცი, ნუგზარი კორპუსში ვცხოვრობ ჩვენ. ამას უნდა ეზო. ამა ეს თუ არ გა? ხო. აუ რა. ამას აცრა, გასეირნება იგი და წამევედი. ხო, კი, კი. ლასკი ძახტერ, მე და ნუგზარიკო, ეს ნუგზარი და მეფისტოფელე მოდიერ, რა ასე, ამა მოსვიგე, ყველაზე ემოციურად რას გაიხსენებდი რა სამი. ვაი, ნენა, გარბიც, ლევი, ვიდის, იქე თუთი ხოჭი, მეტირე ვახა რა იმანი. კაცი რა, რიგა სიბერედა. კონცერტზე ვარ ერთ. ხა მე მოძრაობე მიყვარდა ხა, რაღაცა შარვალი არ გამეხავიო. ეუ. არ დეიბნა. ეგრევე გეიხადა შარვალი და ჯაბოვი ჩეჩუ მე მეორე მაცვია შიგნით. ესე. ვაი, ხა. ვაი, ნენა. ესე იგი. ამდენი წლის ხო ვარ? კი, ჩემს ცხოვრებაში ქვედა შარვალი არ ჩანდა. ხა გაჭერდია. ხო, მაგ როგორც მე არ მიმღერია პლუსი, ხა ისე ხო? ესე იგი. აცი რო საღაცები ვარ, შე რო იცი ახლა. ხო.
და შარვალს გაიხდეს და კიდე შარვალიაც. ხალხო უნდა იყოს წაი ბაბუსა. ეი, ახლა ვახსენ იუმორი. ვოი და დაბანე გათიშე რა თქიდე გადაღება და სადარ გვა გამე ნათევი პეტერბურგი გინდა, კიევი გინდა, ხრეშატნიკი გინდა. რა მოსკოვი გინდა, ღამეები გვაქვს, ნატერები. აბა, სასტუმროთ, მირი ნიუ-იორკი გადავიდს რა, ნიუ-იორკი. ნიუ-იორკი ჯერ აქეთ ვარ და მერე გადავალ ნიუ-იორკის. ინციდენტი თქო, რამე თუ თუ ინციდენტიებიათ. რუსულ შოუ-ბიზნესში ბედა ბატონი ნუგზარიერგები და ძალიან ისე ვიყავთ. ახლა ვინ იყო პასკოვი და იგი ჩვენ და გამინდო და ხა რომ ეთქა. არ იყავი ნუგზარი მართალი. იმ ღამე. იქანა იყო. იყო გაწევ გამოწევ. მე ცახა ცოტა ფხიზე შენ შატუნოვისთვის ხელი არ უნდა დაგერტყა. არ უნდა დაგერტყა შენ. იე მერე შენ როცა მე დამიჭირა პოლიციამ იქ. ვინები ღავით და მე უთხარი მე და ბატონი ნუგზარერგემლიზე იყო თქო. ეს ისეთი ნიჭიერი კაცი არც არ დაურდა დამალო. და მივიყარე პოლიციაში. კი ბატონო. გამართლა თავისი საქციელი. მომისმინი ახ. ხო. რა სიტყოდი ბატონი ნუგზარის შემოქმედებაზე როგორც ბავშვობის მეგობარი. კი ბატონო, თუთი ყუში მარჩელო. კი. მე მომიზღუნა. თუთი ყუში მარჩელო, მე მომიძღნა. თუთი ყუში მარჩელო, მე მომიძღნა. თუთი ყუში მარჩელო, მე მომიძღნა. კი ბატონო. თვა სხვათაშორის თუთი ყუში მარჩელო. ე, რა დრო იყო ბატონო ნუგზარ? ნუგზარი გო გიტარას ვეიღებდა, ქეჩი და მე ალმატურას კაციშვილი ვერ გეკარებოდა, ვაჟი. აბა, ერთხელ მე და ნუგზარი დედა ბიჭორ დამანებე, თავი ხახა მეც ოჯახი მყავს ბატონ ნუგზარსაც კი. მე ვაფერს ნოის. აკეთი, აი აი თუ ასე ხარ მოსული. ესე მეკალთანეები ხარ. უი, ეს ისეთი მეკალთანე იყო ნუგბარ ერგევლიძეს უზახოდენ ქალები. კი ბატონო. ერთხელ მე და ნუგზარ ერგევლიძე შევეჯიბრეთ ერთმანეთს. აკეთო სტავროპოლის ხარეში და ჩამოვიჩო მიდი შვილო გაშალებთებიო მე მითხა. და შევეჯიბროთ ქალების სიტუაციაში ლავირება და ის აკახო და დევიწყე ჩემ ბაჯობა ერთით. სულ ამდენთან ქონდა თუ ერთი. ამას ერთი და მე არც ერთი. ხო. კი ბატონო. იყო მომენტი კაცო, ერთხელ სუპრასთან შედვართ, ახლა იქ არის ყო შატუნოვი იყო, ვინ იყო კიდე კაცო, შუფუტისკი იყო, შუფუტისკი იყო. ვინა შატუნოვი გამახსენე? აა მე მაგც კონსოლამდე იყო შატუნოვი. შატუნოვი როგორ შემე კაცო? როგორ არ გახსო შატუნოვი? მე კაბზონი ვიყავ, სუყელა იქ არა ვიყავ და ნუგზარი ვთქვა რომ ბატონი ჯიმიო ითამადებს ხოლმე ნუგზარი და ბატონი ჯიმიო ნუგზარი ვთქვა იმდენი ჭიქა დალია, რამდენი ქალი წყოლიაო. დავში ფხიზელ. ხო, არის ყარ არცერ. ისტორიასაც ხომ არ გაიხსენებ რაიმეს. უი მე დედა ბიჭო. გონიო ფტები, მაგრამ ანაი რაღაცა ახსარებას ვაბარე. კრასნოდარში ვარ, კრასნოდარში და ქალბატონთან ვარ, ახლა აბა რამიდო და კრასნოდარში ახლა. ხა? შევეგე და კარიებზია კაკუნი. კაკუნი და სა ქალბა აბა შედი კარა და შეშევედი. შევედი და караკულზე ზოგადად, მაგ ალერგია და караკულის ის ეკი და იქ. პალტო თუ რაღაცა და დამაცემინა და უკრიდა ჯამრთელობა ჯამოვიჩო ბატონი ზარმი. ერთი რაღაცა მინდა გითხრათ. აი მართალს ამბობ კრასნოდარში. ხოდა ძმაკაცი ყავდა ერთი მომღერალი თემური ორაგველიძე და მიყვება ახლა გურული კილოტი. 17 წლის მერე დაბრუნდი ისევ ტომსკში მეუბნება. ხოდა გადავშალე ახლა ჩემი караბადინი და გამახსენდა ახლა ლენა, ვიღაცა ლენა. ხო და რაშია საქმე, იცი? 2:50-ია სუტოჩრი დღეში და თუ ლენასთან იქნება, იმას წაიღებს, არ დახარჯავს. ხო და სასტუმროს ფული რჩება და ასე შემდეგ. ამიდა ახლა მესამე სართულზე და ძლივს იხსენებს მინდა. კარი იყო შეღებილი ესე. შევიხედეო და ამ ქალის სურათია. კიდე გავაღე კარიო და ჩემი სურათიც ცდებსო. შევედი და ოი papa პრიეხა. სპათაშორის ახლა ექსკლუზივი არის ჩემიდან უგზაის მოგონებული კაცო. კონდა ეგეთი რაღაც წლების უკან ესო ალბათ ვიცოდი წინასწარ ეს დროს დადგებოდა და ბატონ გიორგისთან ვიქნებოდით შოუში და კონდა ეგეთი რაღაცო მოდი ჯაბოვიჩულო რომ ვიწყებთ კარიერასო რამდენი ბანდილოსთანთან ჩვენ ურთიერთობა გვექნება ავიღეთ შუშის ქილები იყო მაშინ გამოდიოდა კრასნო მოსკოვში და თითო ბრინჯის მარცვალი ჩავაგდოთ შეგდიო და დღეს ექსკლუზიურად გიორგი გაბუნიას გამი შოუში ამ ყველაფერს მე და ბატონი ნუგზარი ავხდით ფარდას მე მაგას ვინახავ მეც ვინახავ აბა თქვენი ქილა ბატონი ნუგზარი და მერე ჩემც ანუ რამდენია რამდენი რამდენიმე დამებლა, მაგრამ ისე მაქვს. აბა ვანახე.
აუ აი ბევრი არის ბიჭო უი რა ამბავი რაღაც აუ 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 და ეს საიდუმლო კი ბატონო აგერ მოგეთ ა საძები დედა აგი ერთი აგი აბა კარგავზადებოდეთ ბატონო ნუგზა სიგეთე მოგცეთ ხმართ კარგად ბატონო აიგე ეს და სხვასთან გამიდა წაიღეს, აიტრაბახებ, წაიღეს. ო, ჩემი ათქო თქვი. რა სიტყვით, ბატონო ნუგზა, გაიხსენეთ, ესე იგი, ამასთან განვიძლები, ხო, მეგობრობა ეს ყველაფერი ურთიერთობა. ანუ არ მოუტყუები არაფერი. არა, ცოტა სიტყვება, მაგრამ. რა არიცი, ტყუილ მართალი უხდება. უხდება, ბატონო. თანაც ასაკში რო შედიხარ, მაინც აღარ გავახსოვდება. ტატეშვილმა თქვა, კარგად, სკლეროზი, ვახო. სკლეროზი კაი რამეაო, ყოველ დილას ახალ ამბავს ვიგებ. კი ბატონო, გიგუშინდელი არაფს. მართალი ბზანდებით. ბატონო ნუგზა. წავიდე აწი? არა, სადმე წახვიდე, კაცო. ესე იგი, ხომ არის საშუალება და იქნება ამისი აუცილებლად ისტორიები იყო. ლექსებიც იყო. ყველაფერი ხარ რომ იდეალურად ჩავამთავროთ, რა არის საჭირო? ერთ კარგ სიმღერა. სიმღერა, რომელიც ზუსტად მაგ თემებს ეძღვნება. მით უმეტეს. განვივ დროს ერთ პაემანს. ო. პაემანი არ იყო რომ გავიცანე რა, გოგონა და ეგ ისტორია მინდა გიამბოთ. მაშინ გისმენთ გულისხურით ბატონო ნუგზა. ხო, გადავინაცლოთ. გელა მიიღეს, კუმარი.